შემოსვლისთანავე რა ხდება კუთხის სახლში. Შემოსვლის პირველივე ნაბიჯიდან ამაზრზენის შეგრძნება, რომელსაც მიყავხარ იმ მრუდე წარსულში, რომელშიც როგორც ლატვია, ასევე საქართველო მიცხოვრა. Ეს აბრევიატურის გამეორებას არ მინდა. Ირაკლი ისტორიად აქედან იწყება ყველაზე სულის შემძრელი ნაწილი ამ შენობის, საიდანაც გადიოდნენ უკვე პატიმრები კამერებში. ზუსტად აი ხელში მიჭირავს და აქ რამდენიმე ეგზემპლარი არის. ეს არის დაპატიმრებულის მიერ შევსებული ფორმა, სადაც არის მისი პირადი მონაცემები, სადაც არის მისი პარტიულობა, ოჯახის წევრები და ასე შემდეგ. და განაბეჭდები 1907 წელს დაბადებული ადამიანის, რომელიც 1940 წელს მოიყვანეს და დააპატიმრეს. თქვენ ხედავთ სურათებს იმ ადამიანების, ვინც ამ სასტიკ ადგილას გაატარა გარკვეული პერიოდი და უმეტესი მათგანი ცოცხალი აქედან არ გამოსულა და ხედავთ პირად ნივთებს. დაკითხვის ოთახი, სადაც ფაქტობრივად ხელუხლებელი არის თუ როგორ გამოიყურებოდა ეს ოთახი. და ხელკეს ხედავთ, ხელკეტი. არ ვიცი რამდენად ეკრანიდან ახლა იგრძნობა, მაგრამ აბსოლუტურად აი რაღაც შემზარავი შეგრძნება მაქვს, ოდესაც არ ვიმყოფე. სუნიცკი იმ დროინდელი დგას. წარმოიდგინე რამდენი გაუბედურებული ადამიანი დადიოდა აი ამ დერეფნებში. თუ არ ვცდები, ეს არის ნოე ერთ-ერთი ის კამერა, სადაც ეგრეთ წოდებული კარცერები არის, ერთ ადამიანი კარცერი არის მოთავსებული. აი შეხედე, აი ამ კარცერებში შეეძლოთ რამდენიმე დღის განმავლობაში გამოეკეტათ პატიმარი. სისხლის კვალი დღესაც ამჩნევია. ლატვია დღევანდელი დღისთვის არის ერთადერთი ქვეყანა პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან, რომლებმაც საბჭოთა კავშირში ყოფნის პერიოდი ოკუპაციად აღიარა. და მე სიმართლე რომ გითხრა, არც მიგვირს, რასაც ვხედავ. მე მგონია, რომ ძალიან სწორი ნაბიჯი. და მე ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანს, ყველა ერს და ყველა ქვეყანას აქვს თავისუფალი არჩევანის უფლება.